მესმის რომ ბრაზობთ, მესმის რომ გარდობთ, მაგრამ ეჭვმაქვს რომ თქვენ გულში ყველა ხვდებით, რომ ბატონი ირაკლი იქ არ უნდა იჯდეს, სადაც ის და ბატონი ვახტანგიც კარგი იქნება ბატონო ვახტანგ კრიმინალთან ბრძოლას დაუთმო დრო, ვიდრე მაგალითად გამდიდრებას და მე ამ ქონებების გადამავლას. მე მართლა ვდარდობ იმაზე, რომ როგორ ზიხართ ახლა მანდ. აი რანაირად კობახიძე და დინარაძემ დააბეზრეს პირდაპირ მნიშვნელობით ლილვაშვილი, ღარიბაშვილი, ფარცხალაძე, გომელაური, რიჟვაძე და ბიძინა ივანიშვილს აუტანეს დოკუმენტები, სადაც დაუმტკიცეს, რომ 1 მილიარდი ამ ადამიანს მოპარული აქვს. ისე რომ ბიძინასთან არ მიუტანიათ წილი, ანუ რაც მიქონდათ იმის იქით აქვს 1 მილიარდი კიდე მოპარული. ირაკლი ღარიბაშვილი ფარულად და შენიღბულად აქტიურად ახორციელებდა სხვადასხვა ტიპის ბიზნეს საქმიანობას. 3 მილიონ 670,172 ლარი. ამავდროულად დაუსაბუთებელი თანხის ძირითადი ნაწილი მისი ნამდვილი ბუნებისა და წარმოშობის წყაროს შენიღბის მიზნით დააკონვერტირა უცხოურ ვალუტაში, რის შედეგადაც მიღებული 6,500,000 ამერიკული დოლარი აღმოჩენილი და ამოღებული იქნა ბრალდებულმა წარდგენილ ბრალდებაში თავის სრულად ცნო დამნაშავედ. პროკურატურამ სასამართლოს მიმართა შუამდგომლობით ბრალდებულისთვის ახალგაზრდობის სახით გირაოს 1 მილიონი ლარის შეფარდების შესახებ.